მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის, პარტნიორობას. ჩვენი პირველადი ფუნქცია, რა თქმა უნდა, არის და სწორედ ჩვენი სტუდენტები ისწავლიან განსაკუთრებით ხელოვნური ინტელექტის პირადად ჩვენი დიდი ინტერესია, რადგან უკვე ქართული ოფისი პრამს. ინიციატივები რეგიონებშია, ჩვენ პირადად ძალიან მოგესალმებით, მიხარია რომ ეს მხრივ ეს ხელმისაწვდომი ასე იოლად არ აი ინტუიციურად თუ შეგვიძლია რაღაცებზე რომ მივიდეთ, აი მაქვს რომ ორი თვის შემდეგ ყველა მხარე ვიქნებით კავკასიურ ინსტიტუტს ფასტულს, რომელიც ეხმარება კომპანიებს. განათლებას ყოველთვის მხარს უჭერს საქართველოს მასშტაბით. გენერაცია, ერთგან ფოტოს ვაგენერებთ, მეორეგან ტექსტს ვაგენერებთ. აქტივი ტასკების შესრულებისთვის. მაგალითები რა გვაქვს? არის. ოკეი. ავტომატურად წყვიტავს ეს მეილი, მე ინბოქსში უნდა მომივიდეს თუ სპამში? ერთზე მეტის რო შეუძლია რა. გავიდე და მე თვითონ გადავიღო ფოტოები. მითხრა, რომ ეს დატა არასდროს არ არის სრულყოფილი. ანუ მე აი მოდელი სწავლობს იმას, რასაც ჩვენ ვასწავლით. მე თუ მივეცი ამას ფორმულად კი არ სწავლობენ რაღაცებს, უბრალოდ იზებირებენ. როგორც რავი ბავშვი. Mastercard-ის და ნებულა ჰაბის ერთობლივი პროექტი დღეს ოფიციალურად დაიწყო, რომელიც მიზნად ისახავს ხელოვნური ინტელექტის კუთხით პროფესიული მომზადება გადამზადების კურსის დანერგვას და განხორციელებას. სულ 40 ახალგაზრდა შეირჩა და ვიმედოვნებთ, რომ ორი თვის შემდეგ ჩვენ გვეყოლება ხელოვნური ინტელექტის მიმართულებით კონკურენტუნარიანი ექსპერტები. ფასტულსთვის, როგორც ქართული ფინანსური ინსტიტუტისთვის და ონლაინ გადახდების პლატფორმისთვის, სტრატეგიულად მნიშვნელოვანია ტექნოლოგიების განვითარების ხელშეწყობა საქართველოში. ჩვენთვის წარმატების მთავარი ფორმულა ძლიერი და პროფესიონალი გუნდია, სწორედ ამიტომ სრულ მხარდაჭერას ვუცხადებთ ნებულა AI Hub-ს და მის სტუდენტებს. ხელოვნურ ინტელექტში ინვესტირებით ფასტუ ეხმარება ახალგაზრდებს მიიღონ ის უნარები, რომლის გარეშეც ფინანსურ სექტორში წარმატება დღესდღეობით უკვე წარმოუდგენელია. ამასთანავე ჩვენ ვქმნით ისეთ ძლიერ გუნდს, რომელთანაც საქმიან ურთიერთობას დიდი სიამოვნებით გავაგრძელებთ. მულტიფუნქციურმა ცენტრმა ჩვენ მოსწავლეებს და არა მხოლოდ მოსწავლეებს, ასევე სრულწლოვან ხალხს შესთავაზა დიდი შესაძლებლობა ამ კუთხით განვითარებაში. ისინი ჩვენ გვაძლევენ შესაძლებლობას, რომ უფრო ღრმად ჩავწვდეთ ამ სფეროს და გადავდგათ ერთი ნაბიჯი მომავლისკენ და შესაძლებელია ეს ჩვენ ცხოვრებას წარადგეს და ჩვენი პროფესიადაც იქცეს. კი ბატონო. აი, ChatGPT-ს რო.